თუ იქნება განათლება, ყველაფერი კარგად იქნება რა. განათლება ჭირდება. განათლება. ტვინის გამოძრავებით რავი. მეტი არაფერი არ უნდა. ვერა, ვერა, кайხანე ვერ შეძლებ. ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს და ყველაფერი კარგად იქნება. ხო. პირველი შუნა და ისა რა ქვია, დაეფუძნოს ოჯახურ ღირებულებებს. საკუთარ ძალებს თუ ქართველი ადამიანი დაიჯერებს, დამიჯერეთ რომ თავარი არის მაინც რომ არ დანებდეს, ის გადალახავს ძალიან ბევრ ბარიერს და მიაღწევს მაინც თავის. ადამიანებს უნდა ქონდეთ საშუალება თავისი შეხედულებისამებრ იცხოვრონ, ისე რომ სხვა ზიანი არ მიაყენონ. დედიკო, განათლება თუ არ იქნება, ისე აზრი არა აქ არაფერს. საერთოდ ძალიან განათლების საქმე ძალიან ცუდად აქვს. სკოლებიდან დაწყებული უმაღლესი დამთავრებული. განათლება თუ არ იქნება, წინ ვერ წავა ქვეყანა ვერანაირი. ანუ პირველ რიგში ჩემი აზრით აუცილებელი არის მეტი იკითხონ, მეტი დრო დაურთმონ კითხვას და რა ვიცი, ზოგადად ნუ რაც უფრო გარემოს და ხალხს უფრო გამოერევიან ჩემი აზრით, უფრო კარგი იქნება. ანუ მეტი კომუნიკაბელურობა და ერთმანეთში შესვლა ეხმარება ადამიანს გონებრივ განვითარებაში. როგორ უნდა გაძლიერდეს და ყველას განაცვალოს, უნდა კონდეს თავისი აზრის გამოხატვის უფლება, უნდა იცოდეს რა უნდა, როგორ გამოხატოს. არავის მე მაგალითად ყველას ურჩერო, ყველა მიმოქმედოს თავისი გონებით რა. გაძლიერდეს, იმიტომ რომ იმდენი ამ ცუდი ხდება რა ამ ქვეყანაში, რა ვიცი. ჩვენ თვითონ უნდა მოვინდომოთ, რომ გავძლიერდეთ. სანამ ჩვენ არ მოვინდომებთ, არაფერი არ გამოვარ. აი იმდენად რთულიერი ვართ. აქედან გამომდინარე, არ ვიცი. პირველ რიგში ალბათ კულტურა. რაც ძალიან გვაკლია. პირველ რიგში კულტურა და პატიოსნებაზე არ ვლაპარაკობ. ძალიან ცუდა ესეთი ხალხი. ალბათ ქარხნები უნდა აშენდეს, რომ დასაქმდეს ხალხი. უფრო უკეთესი იქნებოდა რაიონებში, თუ გაკეთდებოდა რამე. საინტერესო რომ რაიონიდან ჩამოსული ხალხი უფრო უკან დაბრუნდებოდა და დასაქმდებოდა. სამოქალაქო საზოგადოების განვითარებას თვითონ სახელმწიფოს უნდა შეუწყოს ხელი, რაღაცა უნდა შექმნას ისეთი სისტემა, რომ ჩაერთოს რაღაც საკითხებში, სკოლებმა უნდა შექმნას რაღაცა, რომელშიც თვითონ მოსწავლეები აქტიურად ჩაერთვებიან და მიიღებენ იმ ცოდნას, თუ რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა მოიქცნენ ზოგადად იმისთვის, რომ აქტიური სამოქალაქო საზოგადოება იყოს და უნივერსიტეტებმა უნდა შეუწყოს შემდეგ ხელი, რომელიც დღესდღეობით სამსახურო საქართველოში არ არის არც ერთი მხრიდან. ხალხის ჩართულობა უნდა იყოს მაღალი საქართველოში, ხოდა სხვა არასამთავრობო უნდა გაძლიერდეს და ხალხის აზრი უნდა გამოიკითხონ, თუ რას ფიქრობს ადამიანები ზოგადად ქვეყანაზე, არამხოლოდ პოლიტიკაზე, არამედ სხვა საკითხებზეც და უნდა განვითარდეს ეს ჩემი აზრით. განათლების სისტემის შესვლის მინიმუმ რა, იმიტომ რომ აი რავი, როგორ ამე არის ეს, აი რო შეხედოთ, ანუ ძალიან მკვეთრი განსხვავება არის, ანუ ხალხ შორის რომელიც საფუძვლიან განათლებას იღებს და რომელიც არა. და სკოლა უმეტეს შემთხვევაში არაძლევს ხოლმე ხალხს მაგის განათლებას და თუ რომ შეცოგინა იდეა შემეზე სკოლა უნდა შეცვალოთ პირველი. არ ვიცი, ევროპა გვინდაო, ევროპა ვართონდა. იქიდან აიღონ ყველაფერი ალბათ. თქვენ რას ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ ევროპაში დავითესო და წავიდე აქედან.